გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს და ახლა ჩვენ ამ ვიდეო გაკვეთილებში ვისაუბრებთ უკვე თუ როგორ ასე ვთქვათ, გამოვიყენოთ ვიზუალური ფილტრები. ვიზუალური ფილტრები ეს გახლავთ insert slicer-ი. სანამ გამოვიძახებთ ბზანებას design tool-ში insert slicers, მოდით ჯერ დავუმატოთ ახალი სტრიქონი. ამიტომ რომ ეს უფრო ლამაზი და ეფექტური იყოს, ახლა შევიდეთ შეგვიძლია ავირჩიოთ ბზანებაში design tool-ში insert slicer-ი და გამოსულ მონაცემებში ავირჩიოთ მაგალითად სქესი, განათლება, ოჯახური მდგომარეობა, კლიენტის სტატუსი და უშოთ ოკეი და მივიღეთ 4 ტიპის slicer-ი. აი ნახავთ რომ გვაქვს აქ მაგალითად ესეთი ტიპის slicer-ი blank-ი გვაქვს, იმიტომ რომ ცარიელი ან სქესი არ შეგვივსია ზოგიერთ ადამიანზე, აქაც გვაქვს blank-ი, იმიტომ რომ განათლებაც არ შეგვივსია. შემდეგ გვაქვს მაგალითად ოჯახური მდგომარეობა, ეს არის 3 და ამიტომ შეგვიძლია ეს უბრალოდ ისე გამოვავრცელოთ და შემდეგ უკვე slicer tools option-ში ავირჩიოთ column-დან მაგალითად 3. ანუ მქონდეს ესეთი. და ასევე შესაძლებელია ავირჩიოთ უკვე კლიენტებიც, რომლებიც დაუშვათ შეიძლება იყოს ასევე გამოსახული აი ასეთ ფორმაში, სადაც იქნება დაუშვათ უკვე 2 ან მეტი სპილაკი. აქვე გეტყვით, რომ საინტერესო გახლავთ ის, რომ აქ არის ფერების შეცვლის საშუალება, ანუ ყველა slicer-ს თავისი სხვადასხვა ფერი შეიძლება კონდეს. და ბოლოსში ჩავალ სპეციალურად იმისთვის, რომ ეს blank ხაზებიანები დავშალოთ, ანუ მოდით მომნიშნოთ და ამუშალოთ და მოდით ნახოთ რა მივიღეთ. ანუ მივიღეთ ის, რომ გვაქვს 2016-ის ფაილში slicer-ები, სადაც ხელის დაჭერისას მაგალითად მხოლოდ მამრობითი სქესის ადამიანი გამოჩნდება, რომელიც არის VIP კლიენტი პირობითად და მივიღებთ აი ესეთ ცხრილს. ანუ ეს არის რეალურად ღილაკებზე დაკნობით ფილტრაცია. შეგვიძლია ავირჩიოთ ახლა მდედრობითი დასაოჯახებელი და ახალი კლიენტი და დავინახოთ აი ამ ადამიანებს ან სახელფასო კლიენტი და ასე შემდეგ. თუ გვინდა რომ VIP-ს დავინახოთ და სახელფასოც ამ შემთხვევაში ორივე უნდა მომნიშნოთ. 2016-ის ვერსიამდე მონიშნო შესაძლებელია რამოდენიმესი კონტროლ კლავიშის დახმარებით, ხოლო 2016-ის slicer-ს უკვე გააჩნია ღილაკი multi selection-ი. ანუ აი ამ ღილაკის გააქტიურების შემდეგ თქვენ უკვე შეგიძლიათ მონიშნოთ და ანუ კონტროლ კლავიშის გარეშე ხან ერთი, ხან მეორე ჩართოთ, გამორთოთ და ასე შემდეგ. ეს გახლავთ ვიდეო გაკვეთილი თემაზე, ისე ვთქვათ, slicer-ი, რომელიც გახლავთ ასე ვთქვათ ვიზუალური ფილტრი და ფიქრობ ეს ძალიან ეფექტურია იმ ადამიანებისთვის, ვინც არ იცის დეტალურად ფილტრის გამოყენება. თუმცა ჩვენ ამდენ ვიდეოს წინ დეტალური ფილტრაცია განვიხილეთ, შეგვიძლია გადავიდეთ და ნახოთ.